ილია პაჩკორიას სახელობის ტურნირი მინი ფეხბურთში ასპარეზობაში კრწანისის რაიონში დარეგისტრირებული ახალგაზრდებისგან შემდგარი 11 გუნდი მონაწილეობდა. ფინალურ თამაშს საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი ბექა ნაცრუიშვილი და კრწანისის გამგებელი გიორგი კოპალეიშვილი დაესწრნენ. მათ საპრიზო ადგილზე გასულ გუნდებს თასები და მედლები პირადად გადასცეს. ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ ღონისძიებაში რაიონის ბევრმა ახალგაზრდამ მიიღო მონაწილეობა, მსგავსი ღონისძიებები მომავალშიც გაგრძელდება და ჩვენ ყველაფერს ვიზამთ, რათა ჯანსაღი ცხოვრების წესი დამკვიდრდეს კრწანისის რაიონში. დღეს არის ილია პაჩკორიას სახელობის ტურნირის დამასრულებელი მატჩი, ანუ ფინალური მატჩი. ილია იყო ჩვენი მეგობარი, იყო ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე. სწორედ მისი თაოსნობით გაიმარჯვა კრწანისის რაიონის გუნდმა თბილისის მერიის ტურნირზე.